მაგას არ მევით მეგობრებო, მე ვარ იო გეიმერი და დღეს შენ ვითამაშებ Brawl Stars Anderson Play-თან ერთად და გამარტო თომანთან, რომელიც ვიყურებ უბრალოდ. და ანდრი ხო, ნახეთ მეგობრებო, რა სკინები მყავს ეს. ნახეთ ეს. ეს ხასტენ ზესეკეთე მუსკარატე ბი ლაიფონში გაჩიშე და ახავარ ხომ ხე ნე მაინჩოკა ვიტო ვიტო ჩატო ჩატო ნახე სამი გამხე ნახმას არ იქნება ბიჭო ეს ხალი რასაც ლაპარაკობს ეს ხმა არ იქნება კაი, დაიწყე. ჩარტე ბიჭო ის ტური. ჩარტე ბიჭო ის ტური. Hello. Love, love, love. ლავრე, ლავრე, ლავ. რა მე ლაპარაკობ? აი, მე მოვიგებს, რომ შენ ვერავის ვერ მოკლავ. იმდობრე მე ვარ ძლიერი. ხუთები აფეთე. ადრენდრენდრი. ხუთები იცი რომლები აფეთე, მართავ მოდი. ადრენდრენდრი მოდი გამხარ, დამხარ, დამხარ. დამხარ, მოდი შენთან ვინ არის? მეხარა ვიტას უყვრა ძიგარი ვარ ანდრიანდრი ესე რა ქენი ჰამ იარე და ისე აი აი ხმა გაჩნდება ეს გოლიათი ესეთი ხმა რადგან არის და ეგ კაცები გაიტყვე იქით სადაც იქსი ახატია გოლიათთან გაიტყვე პროსტა შოუდაუნი გაიტყვე ოკე დასკანდი ყე მეც მოკვდი ყე ოხე ბაბუაგესურის ბიჭო ძესკი ბაბუაგესურის ე აი გაჩნდა გოლიათი ანდრი ანდრი აი ახლა შეგელია ანდრი დაიმალე მიდი მიდი 4 წამში გავჩნდები ახლა 2 წამში 1 წამში დავედი გამელოდე და ერთად იარო ის დევს ის დევს არ მოკლათ ის გოლიათი არ მოკლათ შემოგეკლა რატო შემოკალი რატო შემოგეკლა მაინც მოვიგეთ მეორეზე ხო დავედი ქერანე ირო და ვიფარე შეხედე. იდეგინე ჩემთან დამისი. აკუნები. ეს. ნინა მას ხოსკენი მინდა. აი ამას არ ვქო. აი ეს არ გრომი. ანდრი, ხალე მაღლა. და შენი კაქტუსები დაბლა. შენი კაქტუსი შარვალი დაბლა. აი დაიწყეთ. აა და მარკა თავში არ შემარტა ის ქუჩი. დავი, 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 მოდი. დავი, დავი. ვიცი ძინა მოდი დავრე ჯოჯ. აი ანდრი, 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 წამომყევი, წამომყევი, გოლიათი გავაჩინო, წამო. ის გოლიათი. დაახსენე და დავამალე. ხო, და არა, მაინც გამოყვება ეგ, სანამ არ მოკლავდა. ეგ იცი რამდენი, აი აქ, ნახე, ნახე, აქ X-ი ხო ახატია. იქ არ უნდა მივიდეთ, იქ არ უნდა მივიდეთ. აი ნახე, ნამ, ამ ყუთებს დავაფეთ, შეგვიძლია ნახე გაჩნდება. ის თუნ დაერხა, ეს კაც დაერხა, მაგრამთან. ე, რატო არ გაჩნდა? რატომ არ გაჩნდა გოლიათი? გიქსი არის ბიჭო აქ, აი ახატია ნახე. არ გაჩნდა. მეგობრებო, რაღაცა დიდი გიგანტური გოლიათი ჩნდება აქ, აი ამ იქთან. აი ჩნდება, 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 აი, აი, წავედი, წავედი, ჩნდება, მოდი. აი გაჩნდა, გაჩნდა, დასპაუნდა, დასპაუნდა. ანდრი მოკლა და ბევრი ენერგია დააგდებ. ნამიკლია ეს. მერე ცოტა გიყვი თავში. იცი გავრბი ვარ და თამიტი მიგანიშნე. ხედი გარი ვარ. დიდი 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 და ყარე და ყარე. ქართული გურ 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 ისინი და ისინი მოყალი. ეგა ეგა. ეგა ამას დავაჭრიო. ამას დავაჭრიო. აა
ხომებადება. აი მე და ვერ უნდა გვერდს გავიქეთ, გავიქეთი, გავიქეთი, მაგრამ. ხუდები! მამა, ხუდები ბიჭო, რა გარ მოკლას? მომინდა მას ბიჭმა. უნდიმეში დავალებების შეცვლება. იგი მოკალი და მომიდეთ. ოთხი კაცია მარტო დარჩენილი? აა სამი წელი. ურყა, დავაცალე. მოუკდინეთ. მეორეზე ხომ მაინც გავედი ხე? მეორეზე ხომ გავედი? გავედით მეორეზე, ბრო. ხომ რა ვთქვენ ამ გავწვდეთ? ესე იმდენი ვითამაშეთ, რომ დავაიწყო ვიდეოს რომ ზრდი მეგობრებო. ოპა, ოპა. ასოთი მოწა. I'm going to go to the mountains. I'm going to go to the mountains. Андрей, ты что там? Давай, давай, давай. Вот и гавачино голет. Аргавачино. Хм, гахсос рандем, рандрей рау. Это диавол. Вици, მაგრამ არა, аргавачино X-ი ხატია. Ოდი Андрей, ანუ შელი არის ჩვენთან და კлау. ჩნდება უკვე, всё. ვიღაცა მდები კი. მოკვდი. El primo. Oh, Andri. Midi, gadamarchine. Midi, Goliath, gachine, dagekhmareba. Mon chen mokhie edre. Litas moklame. Khashi ura urtsa vertsoba re bizaria. Moukali. El primo mon zelda ich. Chen ayr skins. Moukali. Chen. Damerton Tomasi. მოდიკავა გავიყოფინდა? ხო, ჩვენი სამივე ვიდეო დაიდება. არა, დღეს არა ხვალ. თუ ჩემი სპეციალობის ვიდეოა ვან, იმას 15 ლაიქზე, 10 ლაიქზე მაინც. ჩემი ვიდეო დაიდება გაპიარება. ვაპიარებ, შევყიდი იმას, თუ დღეს გაგაპიარებ. მიდი ბიჭო ახლა. დავრედო. ანდრი, მე რეცი რომელი ავირჩიო? თან. აი დიდ გოლიათს რო კლავთე. აი ეს. დაგვერხევა ამაში. მეგობრებო, მაგარი გარ. Ready. Ready boy. Ready boy. მე ყველაზე ძლიერი რაც მყავს ის ავირჩიე. ყველაზე ძლიერი რომელიც ყავს ისინი ავირჩიე ხაქე. ძალიან ძლიერები რომელიც არიან, აი გაჩნდა. დაიმალე, თორე და ის ხომ აიც. ტიპო პრამა გრაიდახის. მიდი ათ წამში მოვალ. Андрей უკანის მოძებს პატარა რობოტი ბორცოუ. არა, მე ბორცოუს შეძახი. ბანჯი. ვაი მე პიპოპი მომიდოს, პიპოპი. ბიჭო, ამ რობოტს თუ არ დავარტყავ, ბიჭო, სიცოცხლეები ემატება, იცი? თუ არ ვურტყავ. უნდა ვურტყავ.
und der Mutter Torsch ist das bleibe ich noch immer die Sache. No i my borto mam, to już patara muszę biani borto. Andrzej, my patara robotę się obzule, biar caliar mi się by. Dajcie mi ori, idę, idę, bebe, dobra, bo jak mi hello neighbor, ja idę dalej. Tam jest ori, ja rysi szara, rakuje idę. Isa, pistolet jest biany, bro. Daj malo, coś lubi. Where mi chdara berbina? Era to chal motkoni. Andri, budi. Andri, Andri, Andri. Eseni, icira je bija vrčiot, ha? Skin, icira je vrčiot, ga ti ki ja rabi džo. Icira gori skin, ha? Git hram. Roman set pistolet i akan srola še ulija ragaci, si se ti. Aj gitari, ani, aj jes. Es arak, a mi tachlo sunda mi chude. Aj jes, še ileba. Nita, še ileba. Nita, bicho, nita! Oj, men nita vrčiot. Men nita smusčeve. Ima se sriš, da čavu šeb se, da bicho, otkni mi knebi. Raz. Ma, šen sklau se, ek. Budi, ori me mrtna iri alče. Ka, ima se men nita vrčiot. Ok, ok. Nitko mi zrtna iri bila. Nita, ici se idani, sriš. A ja, tati ruak mi gori. Ჩვენთან ვინ არის? ელ პრიმო ჩვენთან მოვიგეთ. მოგაგებინეთ. ისე თავაყარ. ხო, ესე. და დაიწერეთ. ელ პრიმო. ელ პრიმო მოკლეს. ელ პრიმო მოკლეს. მე მომდას ტიპოპი. ტიპოპი მომდეს. Tipopi, ja runda gała brazo, tore mery patara bortołu eksacie. Kaci nauka patara bortołu, dawe budzo lebi. Naukali patara bortołu, naukali. Egle, nie mogę ci na ten tan. Ta urka w zigari w ustepsi. Andrzej, Andrzej, chodź, male, da ci gała czyny, gała czyny, da ci, da ci gała czyny. Da ci gała czyny, wychmarę ba. Uko, lauko, wyczo, czy mi da ci. Widzi się, zachli gała czyny. Ne, uko je takvi gavači, ne da mom ikla me, debil maman. Daj mi nahera mi tkla, ha? O, šem bit, kva magram, me, cira ga mi gona je mome, švi, je gre mi tkla rove srodi. Andrej, Andrej, daj male, cin irbine, irbine. Ta, ege, didi. Ara, el primo gačinda. Andrej, midi ikla me, zda uspavn debi male, da orive mrtad gačine, midi gačine. Patare bichin de bian gide. Andri chota si chot khulema ak bauki. Me patare chota si chot khulema. Ekhla chem di dachi. Chent mo kle. El primo modi ekhla chen ersad var. Midi makali es nubizmi. Oi me momzes, nubizmi ar khar bodishi debilo roboto. Ar debili ar khar, ogon dar gamomekida shen da. Mirat ginda ishi qavi. Tu ginda. Qvaxi qavi. El primo, makali midi es jigaro. Gachndi. Ki ki ki, gachndi, gachndi. Patara borto usqlame. Modi da tu gavachino, unda gavachino. Ai khlan da girkha. Midi midi mes gakhmarebi chemodato. Nu ești mare bine, eu dat-i momicle, dat-i momicle, am dubiz mama. Pătăr a bortou mă uc, oană, dar mă uc la veș la am bortou. Bortou, anu, erti mușcui mi-ari robotii calți halți, da? Bortou se dăchi anim robot. Da, da, mă mă să da, bortou, da, vei dăchi, da? Mă ucali. Mă ucali. Ai, pătăr a uiși mă ucali, pistoleti anim bortou. Mă ucali? Mokda, mokda, iz lubizmi, mokda, mokda, mokda. Lazerem smesru iz lubizmi. Da tu im inda gavačino. Promes debili mokla. Pičo, kito je cire ebi mojko, na, upropatare mi.
ვიცი. აი დათვი, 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 კლავს, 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 კლავს. მიდი, მიდი, მიდი. ისამდენი ვართ, კიდე დამატებით იმებს რომ აჩენს ბევრი ვართ. მიდი, შენი ძაღლი ცესრის ჯიგარია. მე მომძდევს, მე მომძდევს, მე მომძდევს, მე მომძდევს. მომძდევს და ვესრი, ვესრი და ვკლა. ბიძია რა ყვახია ეს. ლეიზერებს ნესრი ჯიგარო. ხო, რატო არ ყდება? ო ბიჭო, ხო არ მოხდება. დათუ გავაჩინე, დათუ გავაჩინე, დამეხმარება. უი, ეგ ერთი დაარტყა და მოკლა ეგრევე ჩემი დათი. ბებეში დაიძახა, ბებეში. მოკვდი, მოკვდი, ელპრიმო, ელპრიმო უნდა დაგვეხმაროს ახლა ყველას. არ მოკვდე, არ ვიმოკვდე ელპრიმო. ეხლა შენ, ეხლა შენ და ელპრიმო, ეხლა შენ და ელპრიმო. ელპრიმო რა ძლიერია ისე? აი ისეთები ავრჩიოთ ანდრიამ თუს რომ ჩავთავ. აა, შენი ხარ. ხო, მოვიგებ, მოვიგებ, აი ყდება, ყდება, მალე მოკვდება, მალე მოკვდება, მალე მოკვდება, მალე მოკვდება, ეს ცუდი ბიძია. მოკვდება. აუ პატარას მოკლავ ახლა და და პატარას კლავ მე, პატარას ვებრძოლები ჩემო. ამდენი ხომ არ იყდება. ყველა ყველა ჩემ ბედზე ხარ? ყველა მე მომძდევს, ჩემი კაი, ყველა რობოტი მე მომძდევს. იკი, იკი, ოღონ მე დათვი გავაჩინე ახლა. ჩემი, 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 ელპრიმო ჩემთან გაჩნდა ეგრევე. აბა ახლა სამნი მიდის. ანდრი მიდი იმ დიდ რობოტთან და ბევრი იქნები. გავანადგურეთ, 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 გავანადგურეთ. Yes, yes, yes. ხო. მოუკალი ჩემი. მე და ელპრიმო მოუკალი და ჩემმა დათმა. აქშედი და გააკეთე ხოლმე ესები და აგიშებს ამეთ ბოლომდე. კი, მაგრამ ანდრი, ანდრი. მოდი. აუ ერთ თუ ერთ თუ სხვა ტურში შევედი, გამოვალიცე. მოდი ამ კაცებს შეწოვე და ვადა სამნი ერთად იქნები? ე ანდრი, ჰელო. ვიდი აბა დაგები. კაი, ხო, კაი. მეცი ვინ იქნები? ვახტანგი. ვახტანგი. მაგასიცო. ბიჭო. ვახტანგი? ვახტანგი. ხო, ვახტანგი. ნიტა, ნიტა. ნიტა რატო? ნიტა ხო. დაც. მოდი გავაძლიერებ ნიტასე. გავაძლიერე ნიტა. ნიტა გავაძლიერე ჯიგარო. ნახე რა ნიტა შეხედე. ეგ ეჭიდოს, მაგრამ ის დადე. ეგ აიღოს, ეგ აიღოს. ეგ აიღოს, ის დადე. კაი. Radio, radio, დავრედო. კაი, დავრედო. ისე ვისური? Yes, ეხლა დაერხა. სამნი ერთად ვართ, ქართველები ვართ. ქართველები ვართ, დიდო რობოტო, ქართველები, ქართველები ყოველთვის იგებენ. დააყარე, შეიძლება ბიჭო ეს მიდი. მე უკვე ნახე რა ვდენ დავაყარე. დათვი მინდა, დათვი, დათვი. შენ ხوارი ეძე ეს როგორ გახსნა? რა დაზე ყონდა იყო? აჰა. მიირთყავს ეს ჯუჯუ. ამილა ჯუჯუ, ამილა ბუდუ. მილა კაგურდუ, გულა გუჯუ, გურგუბელა გერგი. ვაი, მე ვაი, მე ვაი, მე თვითონ მოკვდი. და თუ მჭirdება ძალიან. აიაია. აიაიაიაიო, იო, იო. და თუ ვერ ვაჩენჯებ. აკეი, ვიცადებია ძაფი. ანდრი, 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 პატარებიც მოკლა და დათს იმას უბრალოდ. ეს ვის კლავ შელი სოფტი. სოფტი ქართული. ქართული, ქართული, ქართული უნდა გადავარჩინო მე. ალექსი გადაიარა? ხა.
und rechle mit sie. Ich mit sie. Ich zieh das zusammen. Ha? Wir gehen aber trotzdem nicht da lang. Da kann man jetzt schon mehr. Mal wieder eine Ball und wieder aus dem Ding. Das ist super cool. Ich bin auch hier, aber ich bin ein Ball. Ara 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 isara. No. Danny boy. Danny boy. Da la la. Da la la. Mas put krebi qwars. Andre menakhvin war. Ama buta por. Bicho beta chesa gata shelo. Bicho. Oh, Anita. Ხო, აი ფუტკას აჩეს. ყველა რაღაცას უჩინ და რამდენი უკნებით? ხო, ჩემი კაი, 3-ნი ვარ და 6-ნი ვარ. 6-ნი. დაერედე ფუტკარო. დავე და მიდი. დავე, დავე. ეხლა ნახე ყველა რაღაცას გავაჩინ თუ მეგობრებო და 6-ნი უკნებით და ვიან მოკლავენ. ესე, მიდი მოკალი ბიჭო. ბიში, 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 ბიში. Divira che. Divira. Ya. Kargi put mis but kriskini ruak isa che. Ramisha. Yera. Ida qali. Normaluli tu normaluli. Normaluli. Normaluluri. Ai me dobre bokeda drama gari khatseluar. Normaluluri. Ya patara klavron da tu gavachino. Patara tu shun klav. Uchi didi. Yi didi uchi barcho mazle. Dai di tsetri. Ise futkari skini ani radigaria mizdesino. Andri tsaka shorta dra khude tsa aslosi. Ayayi. Ai ti kmi shevelso midi erti. Erti tsmi da gavarpa. Midi erti tsetri tsmi da gavarpa da ega da tu gavachino. მიდი ახლა ჩემზეა ყველაფერი? თუმცა ჩემზეა, იმიტომ რომ მე მომძევა. გაჩნდი, დასწაუნდი. აბი, ისა, გაჩნილია რა დაგავდივა. ჩემი და თიმო მიკლეს. დიდი დიდი მუტიანი ბორცო უსწლავ. მეგობრებო. ხედა, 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 ეს ჩელენჯი. ეს ჩელენჯი რა მაგრად ამევასა ეს. უბრალოდ ცოტა ძნელი როა ეგ არ მევასება ამას. ნორმალა წერია ხო იქე. ანუ გივარ. მოუკდი, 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 არა და დაცო ჩვენდი და თვით გაჩენა შემეძლო. ანდრე მიდი შენ გაიქეცი. მიდი შენ გაიქეცი, ბიმ მოკლას ყველა, ბიმ. მე მიმენ მოკლას ყველა, შენ გაიქეცი რომ მე დავსპაუნდე. აბა ახლა შენ ხომ მოკვდი? ბიც, შენ ხარ მარტო? მიდი გაჩინე, გაჩინე ძაღლი. ეგა, ეგა, ეგა ახლა მე დაც გავაჩენ მალე. ესეც ესე დათვი. შერა, მე მებძოლები, დებილო? დებილო ნუბიზმო. ახლა ჩემზია? ისე? ბიცოც ხალია, ბიარად, ბიცოც ხალია. კი, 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 კი. ახლა შეკა ჩაუტი, თორემ ბი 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 მიდი შენზეა ყველაფერი მიდი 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 ბი შენზეა ყველაფერი მიდი ეს ხელით და დავასრულოთ ხო დავასრულოთ ვიდეო აბა რა უნდა ვქნათ ე მიდი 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 სამ წამში დავსპაუნდები დავსპაუნდები მალე ჩემი დათვის მომიკლა უკვე ამ ნუბიზმა ანდრიესა ანდრი ლეზერებს ისრვის შორს არ უნდა გავიქცეთ უკნიდან და მოკლათ აი მიდი ახლა ფუტკას მისდევს და მე ვესრუ უკნიდან და ჯიბარი ვარ აუ მე ბოთი თამაში ხო და მერე იმით დავასრულოთ ხო მეგობრებო მეგობრებო მიდი ერთი ნასროლის და დათი გავაჩინეთ ჩო ეგა მუშობი არი და დათვი გავაჩინე უკვე. ძაღლი?
მაგრამ მოგიკლეს ხო? დათვი მომიკლა ან დაპალმა? ოხ შენი. ბიჭო ამოკვდე არ უნდა. ვიცი ბი არის ახლა ბი არის. ახლა შემილია მივიდე და ვებლოგი ვიდი. ისე რა მაგარი არ კიდევ შეხოლები ვარ თე ყველა. ახლა კიდე ჩემზეა ხო? ჩავ, ჩავ. აი, დიდი მიდი დათვი გავაჩინე, დათვი გავაჩინე მომიკლეს. ანდრი არ უნდა მოკვდეთ ახლა ერთი. მოკლა? მეც. მეც. ეს არ ყოფილა. წავაგეთ. აუ, ეს ფუტკარი არამერ სარაჩენს. ფუტკარი არამერ დარაჩენს. ანდრი, მე, ანდრი, მოდი, ანდრი. ისე რა ვირჩიათ ახლა ხან? ანდრი, ბევრს ერთად რომელიც ისურის. ბევრს, აი ეგეთი რა. ესე ბრო აყრის. მოდი ყველა ვოკი ბევრს აყრის. ხო. მე ეს ვარ. ესე ხარიც ბევრს აყრის. ანდრი, ახლა ისე რომლები ავირჩიოთ, ა? რომელიც ისურის. შენ გაგიკე? არა. რომელიც ისურის ისინი ავირჩიოთ, მე ეს ვარ. სროლა რომელსაც შეუលია ისინი. დაი. დაბრედოთ. Ready go. I am not ready. Realuri. You not realur. Andri, ვინდა ის ბიბი არის ჩვენთან ბიბი? ბიჭო, აი კიანა. ვაი მე, ვაი მე, ვაი მე, ჩინკა ის. აგეთი ესე. მომკლა თქვენზე. უნდა ვიმატოს შეცხლა მაგიტო ვიმალები ბრო. მეგობრებო, თქვენი დარდა გავიზოდეთ და ლაიკა და კომენტარში ვიდეო და აი ამ ნუბს მოუკლავ. ორ ერთხელ მოუკალეთ უკვე, მაგრამ მეორედაც მოუკლავ ამ ნუბს თუ დაალაიქებ და კომენტარებს ჩემ ვიდეოს. მეორედაც მოუკლავ აი ამ ნუბს. შორიდან მიეპარები ისე და ეს. ხომ მე კომენტარს დავწერე ამ ვიდეოზე და მე გაგმოდი. ანდრი, ახლა შემილია დავეჯახო, სუპერ ძალა ამევსო. გავიქეცი. რა ჯიგარი ვარ, გავიქეცი ჩემი. ჩიტყაში რომ შედიხარ, სწრაფად დარბიხარე. უკვე პატარა ბორთოვებსაც ჩემს. ნიტა ამერქია ჯობდა, ე, რაღაცას გავაჩენდი. ანდრი, შენსია ყველაფერი ახლა მიდი. აა, ბიბიზია. და კურთხელი ვით. ჩელენჯი არის ძნელი. ძნელი ჩელენჯი ჩართე? ნორმალში წავაგეთ და ძნელში მოვიგეთ. ხოლახე ნორმალში წავაგეთ და ძნელში რომ მოვიგოთ. გაგორება არ შემილია ბორჭკასავით. იპორტყიალო. აი ვიპორტყიალებს და მივეჯახები. ერთი კაი გემრიელა. გამექცა ბიჭო. უნდა შევეჯახებულიყავი და გამექცა. საიქცა მეგობრებო. შიშარა რობოტია. არ მოკვდები. აა, ნემე ქაჩავრა. ის რა ურწყავს რა ჯიგარია და ტიუ ნიუ ნიუ ტიუ ნიუ ნიუ ეს ისე მუსიკაა. ამეკიდა, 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 ამეკიდა. ეს ისეა. დავეჯახები. გავიტანე, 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 დავეჯახე და შიტ. აუ, აქ რამდენია? ხო. რა ჯიგრები არიან? მოუკვდით. ეს დაფხვაში როგორია? სწრაფად გამოეხანან. აუ, ხო. შულდიანი? ჰამ. ანდრი, ანდრი. ლეონი, იცნებე ლეონი, ლეონი ან ბრაულერი, ბრაულერი. აუ. არა. ეს უფრო სტრაფად ისურის, ეს უფრო სტრაფად ისურის. Ready? ისევე ეს ნორმალია? აუ, ნორმალ პრობლემა? ნორმალი ხო, მეტი ნორმალი იყოს.
აუძნელია. ნაღელარ დავაყარო, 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 გიჟივით, გიჟივით, გიჟივით. ყველა შორს ვისვრით და ყველა ძლიერად. ე, პიპოპ, რა? რაო, პიპოპ. რაო, შენ ნუბიზმო. რაო, რაო, დაგაყარე გიჟივითა? დაგაყარე? ყველა ძლიერით ესროლე ამ დიდს. მომკლა, მომკლა, მომკლა. ანდრი მიდი, ანდრი, ანდრი, გაქაჩე მიდი. ვი დაიმალე ბიჭო საჭვათ. მიცი, მაგრამ მაინც რა. იქაც შეიძლება პაუნდები. დააყარე მიდი. მიდი უკნიდან დააყარე, უკნიდან, უკნიდან, უკნიდან და მე ხო შენთან დავსპაუნდები. დავაყარე, ვაყრი, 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 ვაყრი. ვაყრი, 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 ახლა ყველა ფერჩებია ხო ისე. ვაყრი ამ ნუბიზმს. დაგაყარე ახლა გიჟივი. ვაყრი, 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 ვაყრი. გაგიტანა? არა, მაგრამ გაი კი, მაგრამ არ მოკვდარ ვარ, არ მოკვდარ ვარ, არ მოკვდარ ვარ. ვაიმე, მოკვდი. ვიცი. მიდი, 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 ახლა მეც უნდა გავჩნდე, არ მოკვდეთ. ანდრი უკან მოგძავს დებილი. ოუ, ეხლა შენ დარჩი მარტო? ეხლა ორნი ვარ ისე. დავაყარე, დავაყარე. მომკლა, მომკლა ისე. ანდრი, პატარები ისე არ მომკლა თუ არ გამოგვიკიდებიან, ე? მანამდე სუდი ცეს როლოთ სანამ პატარები თვითონ არ გამოგვიკიდებიან. კუდები. რამდენი წუთი არათ ვიდეოს ვიღებ? ო, кайა. кай ვიდეო კი გამოვიდა ჯიგარო. ხო იცი არა? პერფექტ, კონფეტი, მენა კონფეტ, ბრო. ხო, ერთი ორი ვიდეო იდება ჩემი მეგობრებო, ჩემი ორი ვიდეო. ერთი ნეიბორი, hello neighbor-ი და ერთი ცალი უკვე hello neighbor-ი დაიდება სანამ ეს დაიდება. არა, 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 არა. ის კიდევ кайა მან მოასწრო დასპაუნება, ე, ჩემი кай. ეხლა 5 წამში დავსპაუნდები, 4-ში, 3-ში, 2-ში, 1-ში და მოვედი. დავაყარე. გავჩნდი ვარა, დავაყარე ეგრევე. ავი, 1. გაჩნდი? წავიდა ეგა. დავაყარე ყველა. მიდი. ანდრი, მოდი ყველა ძლიერი დავაყაროთ. ერთდროულად დავაყაროთ ძლიერი, ძლიერი, წავიდა. ძლიერი შესროლე? кайა. მეც დავაყარე. ოი, აიცილა ამ ნუბიზმა. ნუბიზმა რობოტმა ამან. ვესრუ, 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 ვესრუ. ლაზერით მომკლა ერთი მესროლა და ლაზერით მომკლა. ხო, ვერეტევა და მე წრებს არ ხო. მიდი, მიდი, მიდი ამ ამაზეა ყველაფერი ახლა ამაზე. 8 წამში დავსპაუნდები. შენ უკვე დასპაუნდი? кайა, ახლა 5-ში, 4-ში, 3-ში, 2-ში, 1-ში და მოვედი. და ეგრე ნახე, გავჩნდი თუ არა, დავაყარე ეგრევე. მოკლა, მოკლა. მოკლა ნუბმა. ხო და მაინც ვერ კლავთ. მომკლა. ერთი დამარტყა და მომკლა მუშტითან. აუ მოკდა. ანუბია. შენ ნახე რა მომარია და ეს ნაყვეძს. ეს იგი ხო. აუ ანდრი, ისე რომ ლით მოიგებ ჩვენ. მოდი მორჩეთ, ა? მორჩეთ. მოდი ისე რომ ელია შოუდაუნიე. საიჯი ცეთან ცეთა. ერთი, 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 ერთი წუთი. გაისკენია ვირჩიო. ბიბი ვიყო, ბიბი ვიყო. აი ბიჭო ეს. ხო იცი ეს თამაში. აი ძალიან მომა. აუ, შენ მე ორივე ერთთან ისე მოგზალები ის, ა? აბა. ორი ორზე? აი ისო მარ ელემენტებს ვიყენებ. და ბოტიო ვიყენებ, მაიცი? არა. ჩვენ ერთად ვართ. აი ესენი
ეს ჩვენია, ეს უნდა დავიცვათ? ხო. მე შემილი არ უნდა ვარტყა ჩემსას. მე დავიცვა, დავჭი აქ დავიცვა. მაინც ბიტა მიჭირავს და ეხლა ბიტის ბრძოლის ველზე ხო არ წავალ? დავრჩები და შემოვარტყავ სახეში. ბიჭო, სახეში შემოვარტყავ მასვე. ჩემს შემდეგად მიხვიდე და მოკლა ვიღაცები. ანდრი, რა რობოტი? ეს ამათი რობოტია? ამას მოკლავთ? ვერა. მოკლად, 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 მოკლად. ურტყავ, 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 ურტყავ. ბიბი მოკვდა. სადღა დაგვირჩა? ამ მე დავიცავ დავრჩებიე. ჯობია რომ დავიცვათე. ორი ელემენტი. იმათ ჩვენ იმათ ორი აქვს, ჩვენ 0. აი მე მოდიან, აკდარჩი, მოდიან. მოდიან. მივედი უკვე. მივედი და უნდა ჩავარტყო თავში. აი შენ კევიგეს როლე. მომკლა. თავიდან გავჩდი არავისას. მოგვიკლეს. წავაგეთ მაჩავა. მოდი კიდე ერთიც, ერთიც. კიდე ერთიც. ანდრე ერთუთი რომელიც ისურის იმას ავიღებე. კიდე უნდა ამას ჩვენთან თამაში. მე მიდი. ერთები თამაშობთ რატო გინდა? წავდი, ცეცი გადმოგებდა მოდი. აი ერთი ელემენტი, ეს ვინტია ბიჭო, ვინტი არის ეგ. რამდენი უნდა ავაგროვოთ? ჩვენ ერთი გვაქვს, დაგვისპავნდება? ერთი ცალი გვაქვს. ეს აკეთებს რობოტს? ხო, მაღლა წავედი. აი გაგვიკეთა რობოტი, ჯიგარია. ერთი. სამზე აკეთებს, სამ ცალს თუ ავაგროვებ? არა, დოები გადიხარ. უშენ გავაკეთა ბაბაკოტი. აი გააკეთა, თითქმის გააკეთა. გაგკეთა რობოტი? კი, მაგ არა ძუ. კი, აი ერთიც გააკეთე, ერთსაც გააკეთე. აი 23 წანში გააკეთეთ ერთსაც. აი კიდე ერთი ცალი ელემენტი, კიდე ერთი ავიღეთ. ერთმა აგვახიეს. ავიღე. ელემენტი არა, ანდრი, ვინდი ქვია ამას, ვინდი? კიდე ერთი დაგვისმამუნა. ხო, ნახე, ეს უფრო დიდია. მიდი ჯიგარო, მიდი. მე იმათ ვებრძოლები. იმათთან შევარდი, იმათ ვებრძოლებოდი რა. დახმარებოდი ჩვენ რობოტს. მე ამას დავიცავე, ამას, რომ არავინ არ მოგიკლას. აუ, ჩვენ რამდენი რობოტი დავასპაუნდეთე? აი ერთი ჩნდება, ერთი ჩნდება და ავიღე. მივეცი. ვიკეთე, მიდი. აქ უშმები ბალახებში, ჩავიმალები. ეს კი არ ვიკეთებ, ვიკეთე. იცი. X3-ში დასპაუნდებს. რაც უფრო ბევრი მიტი გვექნება, უფრო სწორედ ელემენტი, მით უფრო ბევრი ის გვექნება. დიდიც გააჩენს, ჰა? ნახე რა მხელა გააჩინა ეხლა ვაფშე. ოტა. შენ ძაღლი გააჩინე? მოვიგეთ. დებილები. კაი, მორჩეთ. აი, კაი რა ბიჭო რა, კაი რა. კაი ანდრიეს ხელი? ჰა? ერთუთი სკინ შეცვლი, რო იხურს ისეთი მინდა. აი მენა, იმ ხელა ვიდეო გადავიღე, ეხლა თუ იტყვით მეგობრებო, როგორც აი ეხლა ეს ვიდეო პატარა არ არის და დალაიქეთ მეგობრებო, რა. ძალიან პატარა ვიდეო არ არის, დიდი ვიდეოა. თუ გინდათ რომ ასე თუ დალაიქებთ ვიდეოებს, ასე დიდი ვიდეოებს გადავიღებ, სულ კარგ და გრძელ ვიდეოებს გადავიღებ. ჩემთან ერთად.
ხო, Anderson Play-სთან და გამართო თონდან ერთად თაც. თუ შეიძლება ამათ ამისი Brawl Stars-ში შემოყვანა. თუ შემოვიყოთ რამენაირად. Андрей, чуть-чуть пью не кетрон. Ой, бу-жу-жу, ба-жу-жу. Болонде нахвас. Мне маслар дайзарет. Мера вици Никати НГ-ის ვიდეოებში რას კომენტარები უყურე, ყველას უნდა რომ გრძელი ვიდეოები გადაიღო და ეხლა ჩემთან თუ დაიზარეთ, არ გამოვა ეგა ხო. ეგრე არ გამოვა, მეგობრებო. ცუდი იქნება ძალიან, ცუდად მოიქცევით მაშინ. მე ვტლიკინებ. მე მაგარი ტლიკინი ვიცი. Андрейчина ირისკინი აქვს. დავეტაკები და მოკლა შენ ირისკინი რომელსაც აქვს. გაგაჩინეს იმ ნუბებმა. მეგობრებო, თუ გინდათ რომ Anderson Play-სთან და გამართოთთან ერთად სრულის ეპიზოდები მალე გამოვიდეს, ეს ვიდეო უნდა აიყვანოთ. ეს ვიდეო უნდა აიყვანოთ იმაზე, რა ქვია, იმ 10 ლაიქზე მაინც, 10-ზე მაინც, 10-ზე მეგობრებო. ესე 10000 და 5000 ხო არ გთხოვთ არა? 10-ზე. და უბრალოდ ვიდეოებს ნუყურებთ. ნუყურებთ უბრალოდ. რა, ნახვა კი არაა მარტო მნიშვნელოვანი. დაალაიქეთ უბრალოდ. ლაიქ, უბრალოდ ხელის მიჭირა უნდა ლაიქზე. ვიდეო. ანდრი. ვაგებ. ეს როდის დაგვისპაუნებს, ბიჭო? ერთ წუთში? მოკალეთ ხო? დავეჯახე ხრა, რა შემიძლია ვაკეთებ და ვესური. ერთ შემიძლია ხო ვაკეთება რა? ვაი, მოკალე. გვისპაუნდება? მე ამასთან დავრჩი რომ დავიცვა. რომ მოვიდნენ ეგრევეებს. ვინტი არის და ერთი სალი გასპაუნდება ახლა და სპაუნდა და აგვახია. ღია და მიუტანე. მიუტანე. ცენტრში. მაცალე, მე რობოტს ვიცავ. რობოტი არა და ჩვენ და რობოტის დაგვისპაუნებელს. ვაიმე, მოკვდი, ვაიმე. მე ვერ მკლავს. მე მოვკალი. მე თვითონ მოვკალი. მოწავაგეთ, მაჩო, ვერ წავაგეთ. იმადმა როგორ მოგვიგეს? ჰა? აი, მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. ზეგემ შეძებებით თქვენ დალეგეთ და კომენტარებით ვიდეო. აბაი.